გაქცეულები. მსოფლიო ჩემპიონატი იწყება. გავქცენ. მაგარ ხასიათზე ვარ, რა ფერც იქნა. მეც ახლა თამაშობს მსოფლიო უყურებდი. ჩემპიონატი იწყება. მაგას უყურებდი ახლა. აუ მაგარი რაღაცები გველის. მაგარია ძმო. ბიჯო, მეთქი ახლა ვისპალეში მოთქვი. მსოფლიოზე? იმის უბალეში იგებ, მენა ჩემპიონი გითაპირდავი? მასე მაგრე ერკვევი? აბა, თქვი. ბრაზილია. ბიჯო, ბრაზილია რა. რა ბიჯო? ბიჯო, სახადაა ის ბრაზილია, ბრაზილია. ნეიმარი იყავს ბიჯო, ბიჯო. მარტო ნეიმარი ხო? ვინისიუსი. ანუ ნახოთ. ნახოთ კი არა უეჭველი ჩემპიონი. 10 დღის შემდეგ. ბიჯო, დავით, მე ვერ დავით, ისეთი გუნდები რას უყურებ ბიჯო შუა დღეა მაინც. შენ, ბიჯო. ღამე იწყება, ღამე. ერთი დაჯექი. არ მინდა მითხარ შეუკვეთო უნდა. ბიჯო, რა შობა შენი ბრაზილია ხო არის რა შვება და რა ჩალის. რა ბრაზილია გავარდა, ბრაზილია ვინ თქვა ვაფშე, რა შუაშია ბრაზილია? ბიჯო, შენ არ თქვი ყველაზე მაგარი გუნდი. არ მალე, რა ის ბრაზილია მე ვთქვი პროსტა ნეიმარი ყავს მეთქი და ბიჯო, შენ არ გითქვამს რომ ბრაზილია მსოფლიოს მე არა, ნუ მე ვთქვი პროსტა ბრაზილია ადრე პელე ყავდა და თემაა მეთქი და. ხო, კაი. ახლა არ გითქვი. არა. ახლა ვისფიქრობ, კაროჩე, ვინაა ყველაზე მაგარი გუნდი. ვინაა კი არა, ჩემპიონი ვინ გახდება? ხო. პორტუგალია ბიჭო. პორტუგალია. რონალდო ყავს, ვიტინია. ახლა პორტუგალია. პასი გოლი ეგრევე, ხო. ახლა კი არა პორტუგალია. კაი ძმა, კაი, ჩავთვალოთ რომ არ გითქვამ. პორტუგალიას ხო ამბობ შენ? ხარაშო. ორი კვირის შემდეგ. არა. ვა ვა ვა, ორი ტეკილა. ო, რა კაცი, რა კაცი, ფეხბურთის მცოდნე გაიჩითა. მაი იასნია ძმაო. შენ ბიჭო ხო არ გაკლიაცო. რატომ აგლია? რა პორტუგალია ბიჭო, ვაფშე აცი რა უნდა ვქნა რა პორტუგალია? შენ რო იტყვი პირიქით უნდა რა პორტუგალია? პორტუგალიაო გავაო და მსოფლიო ჩემპიონი გახდებაო. რა პორტუგალია ვთქვი ისეთ მოშია ჩემი ძმა, იქიდან მაგარია ლისაბონი. ბიჭო რატო იტყუები ბიჭო, რატო? რასაც ვიტყუებ, როდის გითხარ ჩემპიონი? ჯერ ბრაზილიაო, მერე არა, პორტუგალია. ძმაო, შენ მაგარი გეშინი. კაი, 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 ხარაშო. ხო, დავა. ახლა თქვი პროსტა, ახლა თქვი მაგრამ მაინტერესებს იმენა მუღამი მაქვს. ეტყვი ძმაო, ეტყვი ნაღდი. ხო, მიდი. ნაღდი 100%. მიდი, ხო. საფრანგეთი, ფრანცია. ვიწერი ცოტა. დემბელე. ვიწერი ცოტა კაროჩე, საფრანგეთი. დავიმახსოვრებ. დავიმახსოვრე ძმა, დავიმახსოვრე. მე გნახავ შენ ძმა. ტეკილა. ბრაზილია, პორტუგალია, ახლა საფრანგეთი. 20 დღის შემდეგ. აი იტალია არ გასულა, გასულიყო ნეტა. ჩემი ძმა. იზვინი ძმა რა. რა გინდა დავითა? ბიჭო, ახლა ისეთი გუნდები თქვი, ეჭვი არ უნდა შემეტანა რა. ყველა იმენა გავიდა სერიოზულად გავარდა. რა გინდა შენ მითხარი? ბიჭო, რავი, ბრაზილიაო, პორტუგალიაო, საფრანგეთიო, რა ქნა საფრანგეთი? საფრანგეთმა? ხო. საფრანგეთი, რა შუაში მე საფრანგეთი ვთქვი რომ შეხედე. ეგო, ებეგოდუ, პარიზი. ბიჭო, შენ არ თქვი საფრანგეთი. ბიჭო, რომანტიკა მეთქი, რომანტიკა საფრანგეთის პროსტა აი, მომისმინე, იმენა უკვე მეკეთება. ახლა თქვი ძმაო, ახლა თქვი მაინც ბიჭო, ერთხელ გაარტყი ბიჭო ცხოვრებაში რაღაც. ახლა თქვი ძმაო, რომელი გუნდი. აი, ნახტ გეუნები 100%-იანს, კაი? და ვიმახსოვრებთ იცოდე და მე არ დამიწყო, არ მithქვამს ასე. მიდი. მა, ფეხბურთი ვინ გამეიგონა? ინგლისი. მერე ჩემპიონი არის ინგლისი. ახლა ინგლისი, ხო? English, English. რეშფორდი, კეინი. ხარაშო. ნევა. 25 დღის შემდეგ. ესე საღოლ ძმაო ინგლისს რა. იმენა რაც ითამაშა ინგლისმა. რა საღოლი ინგლისი კი არა. მესი, იმენა გოუ ბაბა ნაძმო. იმენა ხო ამბობდი არგენტინა, ვამოს, მესი, ასისტი, გოლი. შენ ბიჭო, შენ არ თქვი. და დასვა, სტოპ. ოე, შენ არ თქვი ბიჭო, ნაღდი დავსიო ბიჭო ინგლისიო ახლა. რა ინგლისი მე ვთქვი პროსტა ინგლისი არის ფეხბურთი გამეიგონენ მეთქი თუ არა. ხო გითხარი მესი იმენა დამ დაასვა პირდაპირ ერთი ჩაწვა და გეიტანა. მოგა მას. სამ წუთში თამაში მოატრიალა ძმო. ბიჭო ახლა მომისმინე, ახლა მომისმინე უკვე ტვინში იმენა მე ძმო, რა გინდა? მომისმინე ერთი წამი. რა გინდა, რა გინდა? ვაფშე რაც გითქვამს კაროჩე ყველაფერზე ვიტყვი რომ არ გითქვამს. გითხარი მალე რომ მომისმინე, არაფერი არ გითქვამს, ჩაგითვლი ყველას რა, ისედაც ხო იტყუები კაროჩე. ახლა ძმაო არის ფინალი. ესპანეთი პორტუგალია. ახლა მაინც თქვი ბიჭო, ახლა იმენა დასვი ძმაო, ახლა რომელიღაცა გაარტყი, თორე გავგიჟდები. აუ სადამიჭირაჩი. ანუ ფინალია ესპანეთი, არგენტინა? კი ბატონო. მეცადე დავფიქრე, მოზგი ამუშავე, მოზგი ამუშავ და 100%-იან უეჭველი, ანუ თუ გინდა ბინა ჩადე ძმაო. ხო, შენ თუ იტყვი ძმაო. გაჩერდი, გაჩერდი. ნახს გეუნები ძმაო. ესპანეთი, არგენტინა. ხო. კაროჩე, ან ესპანეთი მეიგებს და ან არგენტინა უეჭველის. უეჭველი გუშია. ვაუ! ისე შენ მართლა მაგრა ერკვევი ფეხბურთში. იასნია ძმაო ფეხბურთში. ბიჭო, თავიდანვე ვერ შევატყე. ვერ შეატყობდი ძმაო. რაც იცი იმენა იცი. იასნია ძმაო. ან ერთი ან მეორე. აუ ხო მაგრამ გლიჯობი. მიდი უეჭველი გუშია. აი მაგარი იდეა.